Չեմի տանամշուրլեմի, արմավի դեր ամիս դետ դավատիր է, սերջի լիլիստան դավրեքո։ Չեմ ու պետ։ Լիլի, իսա ռակույան շեմորի։ Հակասում, հակասում, լիլի։ Ide! Kamu bak zavuçu!
გამომძიებლებს, თუ რომელიმე მოვიდა ამჯერ ესენი საერთოდ არ დადია. და არა მყავს გამომძიებლები, ამას ხმამა არ ამისახი, ამის დედავადრე და კაჩიშვილს არ ჯერა. აა, კაი ელაწოვე ჩემი თავი. საგიჟეთია რა, სწორედ ბიუროკრატიული აპარატია ვეღარ გელაპარაკე. ბატონო, ვა, გურა, გურა, როგორ ავარდავ, თუ გვარდა გადავდოყარ, ელაწოვე ჩემი თავი. გურავ, ეხლა არ მითხრა, სიჭირება გამოუშვი და საქმეს დაგვეღო, თორე გავაფრენ ამის დედავადრე, აღარ შემიძლია კაცო. იმაგრა ვერ საქმეები ხო უნდა გამიჭრა, გამიჭრა გურამი შენი ჯირიმე კაცო. გიბადონო, 12 საათზე მოვატ, მომძან და გიბადონო. ხარაშო? კი გენაცვარ, ხარაშო. გომზარეკო ტელეფონმა მაგის ალღები აღარ ავარ. რატენო, ჭადებიანი მოვიდა, თუ გინდა. შენაკო, შეშინებული ვარ. რაგენ ეგასვის გამოსახლების მასალები გააკეთე? გავაკეთებაც უნდა. როგორ გააკეთე? ნორმალურად? გაკეთებული ეგას როგორია? გაკეთებულია, გაკეთებული. ჩამოვარდი ასე გამარდები და ყველაფერი ასე გამარდები და ყველაფერი მოკლე შევადგინე და მოიწანე საუბრები დავთავრე საქმე. გულხარი ახლა აუხსენე ეგასვის ისეთი ის არ არის ყველა ამ საბინაო საკითხები, ისეთი წვიმანი რაღაცები არის, რომ თუ შესაძლებელი არის მიმიაქციე სადა ყურადღება ახლა. ნუ დავამზიმე ოჯახის დავარებას, ყველა დავამზიმე. ელატო, ოთახში იღავი დაგირეკა პრობლემის საქმეზე უნდა. ელატო, დედა, შენ და ის რა ქვიან, შენ და მეთე მიკაძე. სადა ის ეს? ქვევით შევიდა მანქანას, ნახე და დამოვა. ხუთ წუთი შევი ზედავადრე, მანქანას ვარ ყავდა, მაგრამ გემუშავე, ხარ ბენზინი არაგა. ხარ მინდება მოიშვეს, ხან პაკიშკა დაიშვეს, ამის დამატირე რა. პაკიშკა დაიშვეს. სადის გავა დავანებე, დავი დავეროდე ნახში გასო. როსტო, რაშო მეკლა იმ პრობლემის საკრას. ეს ცოტა ბჭრინალი რაღაცა. შევ. ლელე. ბატონო. არი, დალაპარაკე ასკარები მიხურეთ ამის დედავატირე. ვინ არის მანქანა? ლენა მოვიდა, ლენა. აა, ლენა. მოდი ლენა. მოდი. ნამიერად გაჩქო ლენა. ზარდიდე, პაჟაროს, ნარავდა. Сюда давал поди. Лена. Два банка матроны? Молочные. Молочные есть, да? Да. Билеви рогора. Уарак тебе. Да, да. Шеги, бурк. Да, раз и где, пора. Хоя помогать. Это что, надо были бурок? Эко, па. Ай, Лена, гена, что, чем дай, пора. Отвери, да? Потом. Хорошо. რამეშველება, დედა რამეშველება, მამის დედავადი. რამეშველება, რამეშველება. ვაი დედა. ეს ვის ხელში ვარ, ამის დედავადირე. რამდენჯერ უთხარი შემძღვანელობას, კაცო, გამოაგზავნე ნორმალური კადრები. ნორმალური კადრები, გამომძიებლები არ არყავს ამათი დედავადირე, ამათი. იქ დანაშაული ხდება. ის იქ სარბაზა ეს დინარაზე რო არის ეს ორტონიანი კაცი აბიზერავადე ამდენი ძილი მის გამოგია გასა სიმბროლე შეგაკეთებ ის დედავადი მიკაშავიძე შემირდა შვილი რომ მეყოლება მაშინ უფრო ადრე ვივლიო დეკრეტულ შეფლებაში დავიდა კაცი რომ დეკრეტულ შეფლებაში დავა რომელი ეცა აი დანაშაული მოხდა თუ ხარ გაუპატიურება აგი ეცი თუ არ არც იცი ერთადერთი ტელეფონი არ აღარ აქვს არ შეიძლება დადიხარ, სადღა-სადღა და სვავდა ერთ ამაშიდან. სულ ტელეფონი გავაწერე ამის დედავადილებს. ყველა იქ იყო. მილიციიდან, ეგიდან, ეგიდან ყველა იყო. არც ერთი გამომძებელი არ იყო. არა ყოფს გამომძებელი. დედავად. რომელი საათია? ა 12 საათია. ვინ არის? ა ვის დაურეკო? ა ა ვის დაურეკო? მიხაზე მითხრაო, მილიციის დამხმარე ვარ და რავი იქ დამდივარო და დილით აღარ ვოდეს. ა არაძმა ვაშენ მშობა შეიძლება სიჭინავას ურეკავ და საფიდგე კონცერტებზე გამოდის და რა არტისტთან გადაიცა და რა უნდა დავაოროო მაგას ისი გამკეთებელი
დალაგვაზე მყავდა სასამართლოში გაიქცა. ის დაურე გოგოცე ამ ისევს მეც რა მოვიდა. სუფთა ბიუროკრატიული აპარატია მის დედავატირე კაცო. წადით ძმაო თავი დავანებეთ, აღარ მინდა თქვენი არაფერი. წადით ძმაო, წადით. არ მინდა თქვენი არაფერი. წადით. წადით თავი დავანებეთ კაცო. ამის დედავატირე რა მეშველობა, ვაი რა უნდა კაცის არ დავარგეთ. თავი რო არ დავარგე ისის საკითხავია საათს ვინ ჩივის ამის დედა. არ მოვიდა ეჩერ ხალხი. ბატონო. რომელი ხარ კაცო? ზურა, ზურა. ვა. მოყვედი. მოყვედი. რა ხდება მილიციაში ხომ შედობა? შედობა, შედობა ბატონო. მანქანა რა შუა, მანქანა. გაიძარე მანქანა. გაიძარე მანქანა, დაი. გაი დაგიძახე, ხარაშო? კი ბატონო, კი ბატონო. ო, ხარაშო. ვასულა. ბატონო, არა შეიძლება დარეკვა დაგიდე გასო რილიზურეკა. კი ბატონო. ერთშუა ძე პატარა ბიჭი რო არის ეს როსტოვა მოვიდა და არ მოვიდა კაცო. ის მე გალაქტიკოს. ის რა ქვიან? ის რა ქვიან? როსტო. როსტო. ბატონო. სოლი ხوار მოგიყარია მე. არა, თუ ერა. არ მოგიყარია? არა. აო, კაცო. არა მიჩი. საქმეებზე ისა რაშობი როსტო. ყველაფერი ნორმალურად არის ძირო. ეხლა მიდი. ეს ყველა მისაქმე როგა. შეგერე. ხო. და წაუღე გივი ეხვაიას და აჩვენე რომ ყველაფერი გაკეთებულიგა, გაიგე? იო. ყველა მიმართო და აბეჭდი ვენერას. დაიწერება შემდეგ სტილში. თქვენი სიტყვიერი მომართვის თანახმად გეგზავნებათ სისხლის სამართლის საქმე ნომერჩაზე 0-6-80 ამის და ამის ფაქტზე დანაშაული გათვალისწინებული საქართველოს რესპუბლიკის რამდა მუხლით. რა მუხლითაც არის? აი, ე? შავდან ეყოიას და უთხარი რომ დროს რა გიბრუნოს უკან საქმე. ხოტრუჩი ბიჭები პალანევასულები არიან. ხოტრუჩი თათვილი მექნება და შემოიხედა და. კი ბატონო. ხარაშო. ბატონო. შენ აგირეკა მილიციაურეკა დაგირეკა. სამყაროსთან ბრძოლა, ლილი. ჩვენ უნდა მივხვდეთ. გენაცვალო შევიდა, თათვიზე შემომგონეს უკვე. გენაცვალო. ქალაქიონოჩი, ინარაძე და ისევე მოვიდეთ, დაუთო ხო? შემოვიდეთ. ქალაქიონო, გამარჯობა. მოძი და მოსო ახალი მაგალა გამომიყვანე და რაღაცა პაკისკები დაუსვა და ისე ვეზა ჯო მე ალბათონში უნდა წავიდე და მოვა და წადი. აუ, გადაგდო შეხება, მაგრამ მე და ჩემეთი გადავა.
რა იმებინოზე რა ხარ და მოვიდ. კი რა გავაკეთე თუ საქმე ყველაფერს რა უნდა და ხა გავაკეთე დადი. აი დადი მაგეთ. ოი, კალაკერე გავარჯვა. მეველი რა ვიდა. იქანე გავაგინე დედი ოვიში და რაცხად გავაკეთე მაშინ ხო? კი კი არა არა არა. მოძენე სამდე კი. უი კი. აი გავაგინე რა. აკავარ გოედი. კალაკერნოვიჩ მოედი როგორც იქნა მილიციაში გავაწენე რა რა შემიძლია ოკე რა 25 კომისიაში მუშაობდი ამ დენის საქმე არ ყოფილა დერგეზიგე რა ხაკავარი ადიოშე რა ვიღავ იქანე ჩასული ციგერის ბაზარზე რა ასე მითხრა რომ ისაო რა ასე გავიდო რა ეხლა ბენზინში უნდა წავიდე მაშინაში რა რა შე მაშინაში რა ისე რა იშ